Сагаум шудабиса, როდესაც მოგესალმებით ხოლმე ჩემს სახლიდან, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ დღეს, როდესაც ყოველს ჩემს სახლში გეპატიჟებით, ყოველს გიღებთ ჩემსად და ძალიან სხვათაშორის ძალიან ისეთი გოგოა, ძლიერი გოგოა, ამაზე მოგიყვებით დეტალურად, მაგრამ ოჯახს ჭირდებოდა 65000 ევრო. შესაბამისად, ეს 65000 ევრო რომ შეგროვებულიყო, აქედან 55000 ევრო უკვე შეგროვდა. და ეს 55000 ევრო რომ შეგროვებულიყო, ოჯახმა გააკეთა ყველაფერი. ბიძამ აიღო კრედიტი. მამა მუშაობს ხელოსანია და ეს თავის სახელოსნოში არსებული ყველაფერი თუ რამე ჰქონდა, ჩადო ბანკში და აიღო კრედიტი ასევე მამამ. დედა მუშაობს გუდვილში და გუდვილის თანამშრომლებმა შეუგროვეს თანხა დედას და ასევე უნდა ითქვას, არ გამომრჩეს, უნდა ჩავხედო, დედების ფონდმა გადაურიცხა ოჯახს 1400 ლარი. ანუ კრედიტებით თუ რამე გააჩნდათ, ყველაფერი ახლა ბანკში აქვთ, აი ასე მოხდა. 55000 ევროს მობილიზება და დარჩა შესაძლებელი 30000 ლარი. შესაბამისად, ეს 30000 ლარი არის აუცილებელი, იმიტომ რომ მარიამი გადარჩეს. ეს არის მარიამისთვის გადასარჩენად აუცილებელი თანხა. თუმცა, თუ მე შევაგროვებთ, ოჯახს ვიხსნით გაცილებით უფრო მეტი კრიზისისგან, რომელიც ხვალდა ზეგ. ფინანსური კრიზისისგან ხვალდა ზეგ მათ ოჯახში თავს იჩენს. მაგრამ დღეს ჩვენი ამოცანაა მარიამის გადარჩენა და მე პირველ სიუჟეტს ვთხოვ, რომ ჩემს პროდიუსერს გაუშვას მარიამის მამის სიუჟეტი. მე მინდა გაგაცნოთ მარიამის მამა და შესაბამისად მარიამიც. თხუთმეტ აგვისტოს უკვე თავდაღირა დადგა ყველაფერი. თეომ რო დამირეკა საღამოს 10 საათი იყო. ბავშვი საძოვს აწყობდა სახლში და აუ ყველაფერს დავანებეთ თავი მუშაობას. იმის ვერ ის საძოლი. მარიამი თუ სახლში არ იქნება საძოლი რაღაცით. машин შემეშინდა ყველაზე მეტად, როცა აზრზე არ ვიყავი საერთოდ რა ხდებოდა რა. ისიც არ უცოდით, გადარჩებოდა თუ არა მარიამი. საქში არც მივდივარ, მარტო დასაძინებლად მივდივარ. რაც თუ მოკ მაქსიმალურად ვიყენებ სამსახურში ბოლომდე ვიხარჯები იმის გამო, რომ რაღაც გარკვეული თანხა მეც ჩემი ხელითაც დავამატო იმ მოთხოვნას. რაც არის მარიამის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული. მეც მინდა ხოლმე გამოვიდე, რაღაც გავატარო. უფლებას არ მოძლევ, არ შეიძლება დაუშვებელი. ერთ-ერთი მშობელი უნდა იყოს და დედას ვერ ვეთქვი, რომ დატოვოს ბავშვი მე დავრჩები. 3-4 საათი ვატარებ ბავშვთან ერთად, რომ დედასაც განუქარო დარდები. ბავშვს უფრო გამიცნოს. სხვათაშორის მიცნოს და უკვე მიცინის ხოლმე, რომ დამინახოს ჩვენ ხმას, რომ გაიგონოს, მაგრამ თუ ხარ ის ხალობით მალე დაბრუნდება მარიამის სახლში. დაბრუნდება რა, პრინციპში არც ყოფილა ჯერა, მაგრამ მალე მოვა სახლში. ჩვენ დღეს ბევრს მოგიყვებით მარიამზე, იმიტომ რომ აქ დღეს უნდა გავატაროთ ზუსტად ის დრო, რა დროს დაგჭირდება 30000 ლარის შესაგროვებლად. მარიამის გადაყვანა არის აუცილებელი გერმანიის კლინიკაში. შეთანხმება, ბიუროკრატიული რაღაც მთელი რიგი პრობლემები შეიქმნა. მის გადაყვანასთან დაკავშირებით ეს უკავშირდებოდა მთავარი, რა თქმა უნდა, ფინანსურ პრობლემას, თუმცა არა მხოლოდ ფინანსურ პრობლემას. ახლა, როდესაც ეს საკითხი დაიძრა თითქოს და აი რაღაცნაირად ერთ წერტილში უნდა მისულიყვნენ, გაჩნდა ახალი პრობლემა. ეს არის გადასხმების შედეგად მარიამს ძალიან დაუზიანდა ხელები, ძალიან დაუზიანდა
ის კონკრეტული ადგილები, სადაც ხდებოდა ამ კატეტერის ჩადგმა და ამიტომ სასწრაფოდ მოხდა მარიამის გადაყვანა თურქეთის კლინიკაში. დღეს დედა, მარიამის დედა უნდა ყოფილიყო აქ ამ სტუდიაში. მას უნდა ესაუბრა საკუთარი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, თუმცა ეს ვეღარ მოხერხდა. იმიტომ რომ ორი დღის წინ დაგურეკეს და გვიწყეს რომ სასწრაფოდ მარიამი უნდა გადავიყვანოთ თურქეთის კლინიკაში, იმიტომ რომ აქ გვევნებიან რომ გადასხმის გაკეთება უკვე ძალიან უჭირთ და შესაბამისად საჭიროა თურქული მხარის, თურქული მედიცინის, თურქული მედპერსონალის დახმარება და ამიტომ მარიამი წაიყვანეს ახლა ის თურქეთის რეანიმაციაშია, თურქეთის ერთ-ერთი კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაშია. მე ზოგადად მინდა დღეს გითხრათ, რომ აუცილებლად უნდა თქვა თავარი მადლობა, ეს არის მადლობა მთავარ არხს, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერს როგორც წესი ჭირდება ტექნიკური უზრუნველყოფა და ეს არის ფინანსებთან დაკავშირებული, თქვენ იცით, ამიტომ ჩვენ ამას ისე ხშირად ვეღარ ვაკეთებთ, როგორც ადრე ვაკეთებდით, თუმცა და ტელეკომპანია ამ თავარის ტექნიკური უზრუნველყოფა ხდება ყოველთვის ფინანსური დახმარების გარეშე. აი აქ ეს ბიჭები, რომლებიც ახლოს აქ არიან ჩემს სახლში, ადამიანები, რომლებიც საეთეროში შეხედან, ამას აკეთებენ სავსებით უსასყიდლო და ამით ისინი იღებენ მონაწილეობას ამ ქველმოქმედებაში. ეს არის მათ მიერ შეტანილი წვლილი, თუმცა ისინი იმსახურებენ ჩემგან ესე საჯარო მადლობას და მინდა უთხრამათ მადლობა, იმიტომ რომ რომ არა ეს ტექნიკური დახმარება, ჩვენ ფინანსურად ამას ვერ გავწოდებოდით და ფიზიკურად ასეთი ტიპის მარათონებს ვერ გავაკეთებდით და ამიტომ კიდევ ერთხელ საჯარო მადლობა თავარ არხს და განსაკუთრებულ ტექნიკურ ჯგუფს და განსაკუთრებით იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა აქ არიან და არიან შეხედან საეთეროში. ჩვენ კიდე უნდა მოგიყვეთ მარიამის შესახებ და ბევრი უნდა მოგიყვეთ მარიამის შესახებ მანამდე ვიდრე მე ბოლოს ჩემი მჭექარი ხმით არ გეტყვით და შეგატყობინებთ რომ ჩვენი საჭირო თანხა დაუცლებელი მარიამის გადასარჩენი თანხა შეგროვდა. მოდით მეორე სიუჟეტი ვნახოთ, დედის სიუჟეტი. გავიცანით мама და ახლა დრო არა გავიცნოთ დედა. ერთი თვის განმავლობაში ბავშვის სტერილი ჩამესმოდა ყურებში. ჩუმა ჩემ ფიქრებში ვამხნევებ მას, რომ უნდა რაღაცნაირად გაუძლოს. ახლა ხარ ვიფიქრია, რომ ნეტაი მისი ტკივილი მე მეხებოდეს. თელ დღეებს ახლა მე სტირებში ვატენებდი. ერთი სიტყვით როგორღაც მოვიკრიფე ძალა და მოვიკრიფე იმიტომ ძალა, რომ როცა დავხედე ჩემ შვილს, ეს იყო, აი არ ვიცი, უმწოვთალებით მიყურებდა, რომელიც ჩველას ითხოვდა და ვიცოდი, რომ ურთულესი გზა მექნებოდა გასავლელი. ვიცხა იმაზე ფიქრი, საიდან რა გამეკეთებინა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ თანხებზე იყო საუბარი. თავიდან ცოტა ისიც მქონდა, რომ რატო დაემართა ჩემ ბავშვს და ცოტა იმის დანაშაულის გრძნობაც მქონდა. ორი თვის უკან იმდენად არ ვიყავი ასეთი ძლიერი, როცა უკეთ დედობრივი ინსტინქტი ჩამერთო. ეს ისეთი გრძნობა, არ ვიცი, ენით ვერ აღწერ, განცდა ისეთი, რომ აი თითქოს ყველაფერს გააკეთებ, გაუკეთებელს შეძლებ, რომ საკუთარი შვილი გადაარჩინო. აი როცა თან ერთი შვილია და ის განცდები, როცა ახლა გარიცად. ერთი თვის განმავლობაში ჩემს გარეშე იყო მხოლოდ 1 საათი დაახლოებით დღეში. ეს იყო აი წარმოუდგენელად დიდი ტკივილი. და დღეს რობეობდები, ანუ აი რატო არ გადიხარ სავად მყოფოდა და რატო არ უტოვებ მეუღლეს ან სიტყვაზე ბებიას, ის დანაკლისი მაქვს, რაც იმ ერთი თვის განმავლობაში ვიგრძელი ბავშვის არყოფნის დროს და ასე მგონია, რომ ამით მინდა ავინაზღაურო ის ერთი თვე, რაც ბავშვის გარეშე გავატარე.
ბავშვი არ არის დაბადებული რომ უკვე გადარჩენისთვის იბრძვის რა. ხო, რა ვხედავ უკვე მარიამი მისგან ამხლა ძალას. ფაქტიურად მეც მიჩდება იმის სრული რომ ყველაფერი გავაკეთო მის გადარჩენისთვის. აი ძალიან ძლიერი გოგოა. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ვინც ახლა შემოგვერთით, უნდა გითხრათ, რომ დღეს მარათონია. მარათონია მარიამის გადასარჩენად, რომელიც არის 2 თვის და არც ერთი წუთი საავადმყოფოს კედლების მიღმა არ გაუტარებია. მისი დაავადება არის უიშვიათესი, ეს არის ჰიპერინსულემია, მას სჭირდება ოპერაცია, რომელიც უნდა ჩატარდეს გერმანიის კლინიკაში. ამისთვის ოჯახს სჭირდებოდა 65000 ევრო. 55000 ევრო შეგროვდა კრედიტებით, სესხებით. და დარჩა ოჯახ შესაძლებელი 30000 ლარი. 30000 ლარი არის გადამწყვეტი, თუმცა გვჭირდება ეხა უკვე უფრო მეტი, იმიტომ რომ 2 დღის წინ მარიამი გახდა, მარიამის მდგომარეობა დამძიმდა, მისი გადაყვანა გახდა აუცილებელი თურქეთის კლინიკაში და შესაბამისად ეს არის დამატებითი ხარჯი, რომელსაც მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ დღეს უზრუნველყოფთ, ისევე როგორც უზრუნველყოფთ ამ 30000-ს. ობინება იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ ახლა სრულიად ჩემი მაყურებლები ხართ, მობილიზებულები მარიამის ირგვლივ, იმიტომ რომ მარიამი უნდა გადავარჩინოთ. ვიდრე მარიამის მშობელს, დედას დაუკავშირდები თურქეთში, კლინიკაში, სადაც ის ახლა იმყოფება და მისი შვილი მდგომარეობის გაუმჯობესებას ელოდება, მოდით მანამდე გავიცნოთ მარიამის ბებიაც. მარტო მაგას ვლოცულობ, რომ ბავშვი მარიამი კარგად წავედეს და მისი მშობლები რომ ბავშვს მიხედო. ჩემი ხუტო ჯანმრთელი, ჩემი პატარა გოგო, ჩემი მარიამი, ჩემი ნანა ტრეშვილიშვილი. სამი დღის მერე უკვე მითხრა შემარძალმა რომ მე გამომწერენო და ბავშვტოვებენო და რატომ მეთქი შევეკითხე და ასე უბრალოდ უნდა დააკვირდნენო ჯერ არიცოდნენ თავისთავად ანალიზები გადასაკვირი იყო და თუ იმ დღიდან უკვე ვერ აღიხდა იმ დღიდან ვერ აღიხდა სამომართა ძალიან ცუდად ვერ ვლაპარაკობდი ბავშვი თურმე ყოფილა ჟანგბადზე არ ვიცოდი მეორე დღე დამიმალეს. იმიტომ რომ ნანა ტრიშვილია, ლოცულობდით, რომ როდის დაიპატებოდა ჯანმრთელი. ძალიან ცუდად ხდებოდი, ძალიან ცუდად. ამშურებს რომ უყურებდი, აბა როგორია, ბავშვი უნდა იწვეს ასე. ვერ გადაბრუნდება, ვერ გადმობრუნდება. კიბირძალი ხო მეცოდებოდა და მეცოდებოდა. გოგონზე არ ვიყავი, დავდიოდი ლანდი. ჯავრობდი, რა თქმა უნდა, ფიქრობდი, ნერვიულობდი, განვიცდიდი, მაგრამ იმას ვერ ვაზროვნებდი, საიდან რა უნდა მოგვეტანა. შენ და გაზარდო, ყველა მაგას მეუბნება, ნუ ნერვიულობ. ჯახტელი უნდა ხარო, შვიდიშვილს. არ მინახია. ჩემმა მეუღნემ ვიწო ნახა ისი ცოტახანი თურქეთში რო წავიდნენ, გააცილა. თბილისში ჩავიდა. მაგის გულში რომ ბავშვიენა. ხო თოდე ნელება გადავეტანეთ. 6 კილო ახლა. მაგრამ დიდ არ მეყარია ხერ. ერთ კეთვით. არ გაგეცინოთ. ნესაცოთ ვაცხობ ნამცხრებს, სპორტებს მე თვითონ. ძალიან კარგებს. თავს არ ვიქებ. და რა რო გავიკერო, ბავშვიაზე იყო დავიფიცე. რო სანამ ბავშვი ჯანმრთელს არ ჩავიხუტეთ, არ გამოვაცხობთ კიდე, დღეს არ მოედგინეთ. აი ხელებიც არ მიდის, არც მინდა, მაგრამ უნდა მასოცროს შვილიშვილმა. ხო იძახით ჯერ ახლა ხარ. ასე. ვინც ახლა შემოგვერთით, უნდა იცოდეთ, რომ დღეს არის მარათონი. დღეს უნდა გადავარჩინოთ 2 თვის მარიამი. ორიჩის მარიამი, რომელიც ახლა იმყოფება თურქეთის კლინიკაში, თუმცა მისი გადაყვანა აუცილებელია გერმანიის კლინიკაში, იმიტომ რომ ჩაუტარდეს ოპერაცია. ჩვენ დღეს ვაგროვებთ აუცილებელ 30000 ლარს, თუმცა სასურველია შეგროვდეს მეტი, იმიტომ რომ მარიამი მოულოდნელად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა, მისი გადაყვანა გახდა თურქეთში აუცილებელი, ეს არის ოჯახისთვის დამატებითი ხარჯი, რომელიც გათვალისწინებული არ იყო, ამიტომ ჩვენ სასურველია რომ დღეს 30000 ლარზე მეტი შევაგროვოთ, თუმცა 30000 ლარი არის აუცილებელი მარიამისთვის. და ვინც ახლა შემოგვერთით და ჯერ მარიამის გაცნობა ვერ მოასწარით, მე ვთხოვ ჩვენს პროდიუსერს, რომ ერთი სიუჟეტი გაიმაროს.
ერთი თვის განმავლობაში ბავშვი სტერილი ჩამესმოდა ყურებში. ჩუმა ჩემ ფიქრებში ვამხნევებ მას, რომ უნდა რაღაცნაირად გაუძლოს. ახლა ხარ ვიფიქრია, რომ ნეტაი მისი ტკივილი მე მეხებოდეს. თელ დღეებს ახლა მე სტირებში ვატენებდი. ერთი სიტყვით როგორღაც მოვიკრიფე ძალა და მოვიკრიფე იმიტომ ძალა, რომ როცა დავხედე ჩემ შვილს, ეს იყო, აი არ ვიცი, უმწავთალებით მიყურებდა, რომელიც ჩველას ითხოვდა და ვიცოდი, რომ ურთულესი გზა მექნებოდა გასავლელი. ვიცხე იმაზე ფიქრი, საიდან რა გამეკეთებინა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ ხებზე იყო საუბარი. თავიდან ცოტა ისიც მქონდა, რომ რატო დაემართა ჩემ ბავშვს და ცოტა იმის დანაშაულის გრძნობაც მქონდა. ორი თვის უკან იმდენად არ ვიყავი ასეთი ძლიერი, როცა უკეთ დედობრივი ინსტინქტი ჩამერთო. ეს ისეთი გრძნობა, არ ვიცი, ენით ვერ აღწერ, განცდა ისეთი, რომ აი თითქოს ყველაფერს გააკეთებ, გაუკეთებელს შეძლებ, რომ საკუთარი შვილი გადაარჩინო. როცა თან ერთი შვილია და ის განცდები, როცა ახლა გარიცად. ერთი თვის განმავლობაში ჩემს გარეშე იყო მხოლოდ 1 საათი დაახლოებით დღეში. ეს იყო აი წარმოუდგენელად დიდი ტკივილი. და დღეს რობეობდები, ანუ აი რატო არ გადიხარ სავად მყოფოდა და რატო არ უტოვებ მეუღლეს ან სიტყვაზე ბებიას, ის დანაკლისი მაქვს, რაც იმ ერთი თვის განმავლობაში ვიგრძელი ბავშვის არყოფნის დროს და ასე მგონია, რომ ამით მინდა ავინაზღაურო ის ერთი თვე, რაც ბავშვის გარეშე გავატარე. ბავშვი არ არის დაბადებული, რომ უკვე გადარჩენისთვის იბრძვის რა. ხო, რომ ხედავ უკვე მარიანები მისგან ამხლა ძალას. ფაქტიურად მეც მიჩდება იმის სრული, რომ ყველაფერი გავაკეთო მის გადარჩენისთვის. აი ძალიან ძლიერი გოგოა. ვინც ახლა შემოგვიერთდით, ჩვენ ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დღეს არის მარათონი, დღეს არის გადაცემა და ეთერი, როდესაც ჩვენ ყველანი ერთნი ხვდებით სხვების სიცოცხლის გადასარჩენად. დღეს ჩვენი გმირი არის ორი თვის მარიამი, რომელსაც სჭირდება 30000 ლარი. მე სტუდიაში მყავს მარიამის ბებია, რომელიც არ გაჩერებულა და მთელი ეთერია ტირის ყველა სიუჟეტზე, ყველა ჩემს არ ვიცი მონოლოგზე თუ ჩართვაზე თუ როგორ თქვა. მარიამის ბებიასთან მე დავბრუნდები მოგვიანებით, თუმცა მანამდე მინდა რომ პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ სტამბული, თურქეთის კლინიკა, სადაც მარიამი ახლა იმყოფება დედასთან ერთად. მოგესალმებით. თეონა უმეკაშვილია პირდაპირ ეთერში, ეს არის მარიამის დედა. თეონა, მოგესალმებით და როგორ ხარ? გამარჯობა ნანუკა. რა ვიცი, არა გვიჩავს ამ ეტაპზე, სტაბილურად არის მარიამის მდგომარეობა. რა ხმა მაქედა, რაღაც ხმა ისმის? ალო, გესმით ნანკო ჩემო? რაღაც ხმა ისმის თითქო. კი, აი თითქოს რაღაც ხმა ისმის. შეიძლება რომ ახმა ამ ხმას მოშორდეთ ოდნა, თუ არ შეგაწუხებთ თეონა. ნანუკა და ვე რომ მოუშორდები, ანუ ოთახში არის აპარატი ჩართული. ა მესმის, მე ვერ ხედავთ და ამიტომ უკაცრავად ვერ ხედავთ. მე მეგონა რაღაც ისეთი იყო, ხო, მესმის პრობლემა არ არის მაშინ. თეონა, მომიყევი როგორ ხართ, იმიტომ რომ თქვენ ახლა სტუდიაში კი არ და ჩემს სახლში უნდა იყოთ წესით, მაგრამ მოულოდნელად გახდით თურქეთში წასასვლელები და რა შეიცვალა?
მოგესალმებით ნანუკა, პირველ რიგში მადლობას გადაგიხდი იმისათვის, რომ გუნდთან მიიტანე ჩემი განსაცდელი და გვეხმარები. ანუ ამ ეტაპზე ბავშვის მდგომარეობა სტაბილურია, მაგრამ შეიცვალა ის, რომ მთავარი ვენების რესურსი ამოეწურა ბავშვ ფაქტიურად, ანუ საიდანაც მიეწოდება მაღალ პროცენტიანი გლუკოზა. Და ჩვენ რადგან ველოდებოდით გერმანიისგან პასუხს, ანუ ფაქტურად სამი კვირის განმავლობაში გერმანია არ გამოგვეხმია, ამიტომ გვირჩია ქართულმა ექიმებმა, რომ თურქეთში მაინც წამოსულიყავით, რადგან აქ უფრო მაღალ კვალიფიციური ექიმები არის აპარატურა და აქ უფრო შეძლებენ ბავშვის დახმარებას, რადგან ყოველ წამს შეიძლება ბავშვს საშიშროება შექმნას და ამის გამო ვიჩქარეთ, რომ საქართველოდან წამოსულიყავით თურქეთში. ანუ ეხა მთავარი რისკი რაზე გადის? ანუ ეხა რა პროცედურებს უკეთებენ მარიამს ახლა თურქეთის კლინიკაში? ფაქტურად ამ ორი დღის განმავლობაში რასაც უყურებ, ნანუკა, ისევ გადასხმაზია ბავშვი და ანუ და იყენებენ რამდენიმე მედიკამენტს და აკვირდებიან, იქნება და ბავშვი მედიკამენტს დაექვემდებაროს, მაგრამ რასაც უყურებ, ანუ გუშინ ფაქტურად ერთ-ერთი მედიკამენტის მიღებისას გლუკოზა აი უმაღლეს დონეზე ახტა, რაც აი შეიძლება ჩვეულებრივი ადამიანი კომაში ჩააგდოს. მაგრამ რა ვიღთვის წყალობით ჯერჯერობით მარიამი უძლებს ამ ყველაფერს და არ ვიცი როდემდე, მეც უკვე აღარ ვიცი. ბოლომდე რას ამბობთ? ბოლომდე ეჭვიც არ მეპარება, რომ მარიამ ამას ბოლომდე გაუძლებს. ეხა უბრალოდ მე რაშიც მინდა ჩამოყალიბდე და მაყურებელსაც რომ აუხსნათ, ანუ ახლა სასწრაფოა ოპერაცია თუ აი ამ უნდა დარჩეს ჯერჯერობით რეანიმაციულში და ამ გადას თუ ოპერაცია რაც უფრო მალე გაკეთდება მით უფრო კარგია? რას ამბობთ თქვენ? ანუ ოპერაცია არის სასწრაფო. თვითონ აქაურ ენდოკრინოლოგსაც ვესაუბრე, ოპერაცია არის სასწრაფო. ფაქტიურად ბავშვი მედიკამენტებს არ ექვემდებარება და ამ გლუკოზის გადასხმასაც დიდი ხანი ვერ გაუძლებს ამის ვენები. თოთო ბავშვის ვენები დიდი ხანი ვერ უძლებს ამ ყველაფერს და აქაურ ენდოკრინოლოგს ვესაუბრე და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ იქნება და ოპერაციისთვის რაღაცა ან აქ ადგილობრივად ან რომელიმე ქვეყანასთან გაგვიწევს დახმარება, რომ სასწრაფო ჩაუტარდეს ოპერაცია ბავშვს. როგორც მე მივხვდი გერმანიის კლინიკი და ჯერ პასუხი რადგან მიღებული არა გაქვთ, გამოსავალი რაშია? ანუ უნდა ველოდოთ ეხა ჩვენ გერმანიის კლინიკას, თუ შეიძლება რომ მაგალითად თურქეთშიც მოიძებნოს ის რესურსი, რომ ოპერაცია მანდ გაუკეთდეს? ანუ გერმანიიდან ნახეთ პასუხი, ჯერ ინვოისის გადმოგზავნოს ამდენი დრო დასჭირდა ხო, მერე მიღებაზეც ყოფილა შემთხვევები, რომ აჭანურებენ მიღებას. ანუ გერმანიის ყურად დავკარგე, ახლა ვარ იმედად აქაური ენდოკრინოლოგის, რომელიც მეუბნება, რომ შესაძლებელია, რომ აქაც გაკეთდეს ოპერაცია, უბრალოდ დასჭირდება დრო, რომ დაგეგმოს ყველაფერი, ანუ რადგან მას გამოცდილება აქვს ამ დიაგნოზზე მუშაობის და იმედი მომცა, რომ შესაძლებელია აქაც გაკეთდეს ოპერაცია. ანუ თქვენ ახლა რჩებით თურქეთის კლინიკაში, სადაც მარიამის უზრუნველყოფა ამ გადასხმებით ახლა კეთდება და ასევე მარიამს ამზადებენ საოპერაციოდ. სწორად მივხვდი? დიახ, კი ბატონო. მე მაინტერესებს ლია, იგივე ბიუჯეტი რამდენად ყოფნით მანდ თურქეთის კლინიკაში? ანუ ფაქტიურად ერთხანზეს ვერ მეუბნებიან, არც აქ არისო, ანუ ამიხსნა, რომ მე ყველანაირად მინდოდა თქვენი დახმარებაო, მაგრამ ჩემი ქვეყანაც ფულზე მუშაობსო, აი სწორედ ასეთი გაგებით მითხრა აქაურმა ექიმმა. უბრალოდ წინასწარ ვერ გეუბნებით, რომ რა დაჭდება ეს თანხა, მაგრამ უნდა იცოდეთ ისიც, რომ პატარა თანხაზე არ იქნება საუბარიო. ანუ შეიძლება გერმანიის ოდენა თანხაზე არ იყოს, მაგრამ მე როგორც ვიცი, თქვენ მზად ხართ, ანუ თუ ეს თანხაც შეგროვდა, რომელსაც ახლა ჩვენ ეთერში ვაგროვებთ, ეს 65000 ევრო უკვე გააქვთ, ანუ უკვე არსებობს იმისთვის, რომ ფაქტურად იმდენი ადამიანი დაგვეხმარა, ანუ ამ ამბის მერე მე დავიჯერე სასწაულები, იმიტომ რომ იმდენი ან ნაცნობები, უცნობები, აი არ ვიცი, ყველა ფეხზე იდგა ჩვენი ამბის გაგების შემდეგ. ფაქტურად აი
დაუზოგავა იმედევნე ხალხი, რა ვიცი, ვისაც რისი შესაძლებლობა ჰქონდა და ამის გარდა ჩვენც რა თქმა უნდა ოჯახის წევრებმა რას კი გაგვაჭირა ფაქტიურად ყველაფერი ბანკში ჩავდეთ, გავყიდეთ, რა ვიცი, ყველანაირად შევეცადეთ, რომ შეგვეგოურავებინა ეს თანხა. მე როგორც ვიცი, რაღაც პერიოდულად გაქვს ხოლმე პრობლემა კი არა და ბარიერი იქნება ხოლმე მარიამთან ურთიერთობის და ყოფნის. ეხა როგორ ხარ, ატარებ დროს შვილთან ერთად, ანუ გიწევს მასთან ყოფნა თუ ვერა? კი, კი. ანუ ახლა ერთად ხართ, რომ მე ვერ ხედავ. მე არ ვიცი ახლა ეკრანზე რა ხდება და ამიტომ ხოლმე არ ვიცი ეკრანზე რა ხდება. შეიძლება ჩანს კიდეც, რომ ერთად ხართ, მაგრამ მე ამას ვერ ხედავ და ამიტომ სვამამ შეკითხეს, იმიტომ მე ვიცი შენთვის როგორი სირთულეა ეს განშორება მარიამთან და ეს ამის შესაძლებლობა თუ მაინც გაქვს, რომ შულთან ერთად იყო ახლა ანუ გეშო, შენი სუნი ეცეს, მიხვდეს, რომ დედასთან ერთად არის, რაც მას მხოლოდ და მხოლოდ დაეხმარება, რომ ძალა მიიღოს. კი, ნანუკა, და ამას იცი როგორ ვგრძნობ, ანუ როცა ტირის მარიამი და ხელს უბრალოდ მოუკიდებ ან ხელზე ან თავზე, მაშინვე ჩუმდება. ანუ იმდენად გრძნობს მარიამი ჩემს სიახლოვეს, რომ აი წარმოუდგენელი ენით ვერ აქვს წერ. კი, იმიტომ რომ ძდედა ხარ და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა რომ გრძნობს და დამატებით ძალას აძლევ. მე დაგიბრუნდებით. მე ვიცი რომ მარი უკაცრავად, უკაცრავად რას ამბობდი, ლია? ლია, მარიამი, რას ამბობდი? და ესეც ხელს უწყობს ჩვენს სიახლოვეს. ანუ მესმის. მესმის, თეონა, მე ვიცი რომ მარიამის მამაც თურქეთშია, ჩვენ ოდნავ მოგვიანებით ორივეს დაგიკავშირდებით. და ორივეს ჩახტავთ პირდაპირ ეთერში, მანამდე მინდა რომ სტუდიაში გადმოვიდე. შენი დედაა ჩვენი სტუმარი და არა მხოლოდ, მინდა რომ ჯერ სტუმარ ჩემ მამაყურებლებმა ნახონ სიუჟეტი სხვაბების შესახებ, რომელიც დღეს ეთერში ვერ მოვიდა და შემდეგ უკვე ბებია, რომელიც ამდენი ხანია ზის სახლში და გელოდება, ელოდება თქვენთან შეხვედრას. სულ უფრო ბავშვი მარიამი კარგად წავდეს და მისი მშობლები რომ ბავშვს მიხედო. ჩემი ხუტო ჯამთელი, ჩემი პატარა გოგო, ჩემი მარიამი, ჩემი ნანა ტრეშილიშვილი. სამი დღის მერე უკვე მითხრა შემარძალმა, რომ მე გამომწერენო და ბავშვობენო. და რატომ მეთქი შევეკითხე და ასე უბრალოდ უნდა დააკვირდნენო, ჯერ არიცოდნენ თავისთავად. ანალიზები გადასაკვირი იყო და თუ იმ დღიდან უკვე ვერ აღიხსნა. იმ დღიდან ვერ აღიხსნა სადამე მართა. ძალიან ცუდად ვერ ლაპარაკობდი. ბავშვი თურმე ყოფილა ჟანგბადზე, არ ვიცოდი მეორე დღე. დამიმალეს. იმიტომ რომ ნანა ტრიშვილიშვილია, ლოცულობდით, რომ როდის დაიბადებოდა ჯავრთელი. ძალიან ცუდად ხდებოდი, ძალიან ცუდად. ამშურებს რომ უყურებდი, აბა როგორია, ბავშვი უნდა იწვეს ასე. ვერ გადაბრუნდება, ვერ გადმობრუნდება. კიბირძალეც ხომ ეცოდებოდა და მეცოდებოდა. გოგონზე არ ვიყავი, დავდიოდი ლანდი. ჯავრობდი, რა თქმა უნდა, ფიქრობდი, ნერვიულობდი, განვიცდიდი, მაგრამ იმას ვერ ვაზროვნებდი, საიდან რა უნდა მოგვეტანა. შენ და გაზარდო, ყველა მაგას მეუბნება, ნუ ნერვიულობო. ჯახტელი მდიხარო, შვიდიშვიდს. არ მინახია. ჩემმა მეუღნემ ვიწო ნახა ისი ცოტახანი თურქეთში რო წავიდნენ, გააცილა. თბილისში ჩავიდა. მაგის გულისთვის რომ ბავშვიენა. ხო ცოდე. საშინელება გადავეტანეთ. ძლიერ ექვსი კილო ახლა. მაგრამ დიდ არ ამიყვანია ხელს. ერთ კეთყვით. არ გაგეცინოთ. მე საერთოდ ვაცხობ ნამცხრებს ორტეს მე თვითონ. ძალიან კარგებს. თავს არ ვიქებ. და რა რო გავიკერო, ბავშვი ასე იყო დავიფიცე. რო სანამ ბავშვი დამწელს არ ჩავიხუტე, არ გამოვაცხობნეთ კი და დღეს არ მოედგინეთ. აი ხელებიც არ მიდის, არც მინდა. მაგრამ უნდა მასოცხლოს შვილიშვილმა. ხო იძახით ჯერ ახალგაზრდა. ასე. მარიამის მეორებებია, ქალბატონი ლია ჩამოვიდა სოფელი რუისიდან.
ჩვენთან არის ახლა სტუმრად. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქაუტონლია, როგორ ხართ? მადლობთ. დიდი მადლობა თქვენ რომ ასე უთანაუკვდნეთ ჩემ შვილიშვილს და მითხარით როგორ ხართ? რა ვიცი, აბაბაუჟი. შემდეგ ნამდვილად ვერა ვარ კარგად. ფიქრობ, ჩემი შვილის მეწოდება ძალიან იაშვილის კლინიკაში რომ ნახე, ძალიან კალახული იყო. ტირილი დაიწყე. დედა, რო ტირი ხარო. შენტო მეკეწოდები, მე ჩემი შვილი მეწოდებაო. ხო, მაგრამ ძალიან კარგად გას თქვენი შვილი, ძალიან ძლიერია და თქვენი შვილიშვილი კიდევ უფრო ძლიერია. მაგრამ მე მესმის თქვენი ემოციებს. ქაუტონლია, მე ესე დროს ყოველას ვეკითხები. როდესაც ადამიანებს ფინანსური შესაძლებლობა, ისედაც კრიზისში აქვთ, ისედაც სამყოფი არა აქვთ ყოველდღიურობისთვის, ნორმალური ცხოვრებისთვის, კარგ ცხოვრებას არ ამბობ და ამ დროს უცებ გეუბნებიან, რომ 65000 ევრო გჭირდება იმისთვის, ანუ ესეთი თანხა, როდესაც საერთოდ არასოდეს არ ხონია ოჯახს. მართალი ხარ. აი რა ფიქრები წამოგივიდათ პირველი? მთელი რამე არ მეცინან, ანუ ფიქრობთ განვიცდით, მაგრამ თავზე იძალა არ იყო. რა ვიცი, რა არის საშუალებას გქონდათ გავყიდეთ ღორი ძრო ხარო ჩემ შვილიშვილის დაბხმარებოდი. მეწოდება ძალიან ჩემი შვილი რო 3 წელი ელოდა შვილს. თუმცა ყველაფერი კარგად იქნება, ხო იცით? მაგაში დარწმუნებული უნდა იყოთ. ძალიან მეშინია, რომ ეს 61 წლის ქალი ვარ და ეს დაავადება სერვს არ გამიგონია, რა ვიცი. ხო, მაგრამ 5 ბავშვი იყო ასეთი დაავადებით და 5-ვე ძალიან ჯანმრთელია დღეს. შესაბამისად ოპერაცია ახლა მთავარი. სოფელი დაგეხმარათ? კი, მინდა თქვენი ვისარგებლო თქვენი ეთერით პირადად თქვენს დიდი მადლობა და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემ შვილიშვილს დახმარების ხელი გამოუწოდა. აი მე მაინტერესებს სოფლის გვერდში დგომა განსაკუთრებით. რა ქნა სოფელმა? სოფელმა, ჩემმა ორმა მეზობელმა დაიარა მთელ სოფელში. ყველა კარიკად მივიდნენ და ვისაც რა შესაძლებლობა ჰქონდა დაგვეხმარნენ. თქვენ დაიწყეთ, თქვენ გაყიდეთ ძროხა? კი, ძროხა გავყიდეთ, ღორი მყავდა. თუ რამე საშუალება იყო პროდუქტი ეს მოსავალი გავყიდეთ და დავეხმარეთ. ის საშუალება იყო. დღეს თქვენი ნერვიულობა რაზე გადის? იმაზე, რომ გონიათ, რომ თანხას ვერ შეაგროვებთ. ეს თქვენი შიშები საიდან მოდის? მეშინია, რომ ორი თვია ბავშვი რაოცარი მიჯაჭული დედა განიცდის და ეს თანხა რო არ გროვდება, ძალიან ნერვიულობთ ყველა, მარტო მე. ბრავი, ალბათ ღმერთი მოწყალია და დაგვეხმარება. აუცილებლად უკვე დაგეხმარათ, არა? მე მგონი არა, უკვე დაგეხმარათ. იმიტომ რომ მოხდა თანხების მობილიზება, მე მესმის რომ რა გზით, ხო, ეს კრედიტები აიღეთ, ყველაფერი გაყიდეთ, მაგრამ მაინც მოხდა მობილიზება და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ამ ყველაფერს ანაზღაურებს თავი ხმარია, მე გადარჩეს ოჯახი მოახერხებს. მე ვთხოვ ჩემს პროდიუსერს რომ პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ დედაც და მამაც, იმიტომ რომ მინდა რომ შევაჯამო ბოლოს ჩვენი ეთერი. თანხის ჩარიცხვა თითქმის დასრულებულია. ჩვენ ვართ 40 წუთია ეთერში და მინდა გითხრათ, რომ თითქმის ყველა რეკორდი მოიხსნა. 40 წუთია ეთერში ვართ მხოლოდ და ყველა რეკორდი არის მოხსნილი. მე მინდა, რომ მამაც და დედაც შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში და პროდიუსერმა მითხრან. პროდიუსერმა მითხრან, რომ ისინი ეთერში არიან. მაგრამ მე ვერ ხედავ ეთერს. ესე იგი, ცოტა ხანიც და 2000 ლარიც ჩაირიცხოს და ყველა რეკორდს მოხსნით. 2000 ლარია საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ მოხსნათ რეკორდი. ეს არის მართლა უპრეცედენტო შემთხვევა. და გვჭირდება 2000 ლარი, რომ ვთქვათ, რომ ეს შემთხვევა შედგა, ასეთი შემთხვევა შედგა ამ ეთერში სულ რაღაც 40 წუთში. თეონა და თემური სასტუმროში მე როგორც ვიცი мама, იმიტომ რომ დედა ერთ-ერთი მშობელი უნდა იყოს და ბუნებრივია რა შემთხვევაში დედა უპირატესი არა მხოლოდ ბუნებრივი კვების გამო არამედ
რაღაცნაირად მგონია, რომ ამ დროს დედა უფრო სჭირდება ხოლმე ბავშვს, აქ ხნა ხა შეიძლება მიკერძოებული ვარ, მაგრამ ასე მგონია, თუმცა мама იქვია თურქეთში, სასტუმროში და ყოველდღე ნახულობს შვილსაც, ყოველდღე ნახულობს მის მეუღლესაც და მისმა მეუღლემ ჩვენთან წინასწარი ინტერვიუში გვითხრა, რომ ეხა თუ ყველაზე მეტად ვინმე მის გამყარებას და გაძლიერებას ახერხებს, ეს არის მისი მეუღლე და იმედის მიცემას, რაც ახლა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ დაგვჭა 2000 ლარი იმისთვის, რომ ეხა აქ შევკილო. შევკილო და გითხრათ, რომ სასწაული ხალხი კი არ ხართ, იმაზე მეტად არ ვიცი, ჯადოქრები ხართ. თქვენ ხართ ჯადოქრები და თქვენ ხართ არ ვიცი მე, თქვენ ვინ ხართ ჩემი მაყურებლები მართლა, რა სიგიჟეების ჩადენა შეგიძლიათ, სულ რაღაც 40 წუთში შეგიძლიათ ამ სიგიჟეების ჩადენა. არიათ თუ არა ეთერში მშობლები, ანი? კი, ტექნიკურად ხდება მათთან დაკავშირება. იქნებ მოგვაწოდონ ინფორმაცია თანხა რამდენია ანგარიშზე. ჩემს ბედნიერ სახეს ეტყობა, რომ მისია შესრულებულია. ორივე პირდაპირ ეთერშია, ამ შემთხვევაში თემურ მოგესალმებით. მოგესალმებით, თეონა დაბრუნდა ეთერში. მაყურებელი მას უკვე იცნობს, ვინც ახლა შემოგვიერთეთ, იცოდეთ, რომ ესენი არიან თეონა და თემური, ორი თვის მარიამის, ჩვენი დღევანდელი გადაცემის და მარათონის გმირის მშობლები. თეონა ახლა იმყოფება თურქეთში, საავადმყოფოში, საკუთარი შვილის გვერდით, რომელიც რეანიმაციულშია, თემური იმყოფება თურქეთში, საკუთარი ოჯახის გვერდით, თუმცა სასტუმროში და ის ყოველდღე ნახულობს მისი ოჯახის წევრებს. თემურ, როგორ ხართ? მოგესალმებით ქალბატონო ნანუკა. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა ყველა დაგვენ ესეთი გვერდში დგომისთვის, ყურადღებისთვის და ძალიან დიდი მადლობა თქვენს მაყურებელს, ვინც გვერდში გიდგას და ძალიან დიდი მადლობა მთლიანად საქართველოს, ვინც მარიამის ჯანმრთელობის მდგომარეობა გულთან მიიტანა და თუნდაც 1-2 თეთრით ძვლილი შეიტანა მარიამის ჯანმრთელობის გაუმჯობესებაში. როგორც ეხება დღევანდელ მდგომარეობას? მე როგორც ხო, დიახ. არა გვიქოს. დიახ, ისმეთ. ნორმალურად ვართ, შეძლებს დაგვარად და ველოდებით უკეთეს და უკეთეს პასუხებს. მოგეხსენებათ. დარწმუნებული ვარ, ძალიან მეპატვარება. უიშვიათესი დაავადებასთან გვაქვს საქმე და რა ვიცი, თითოეულმა ჩვენ თაგანმაკი არა, სოფლიო მედიცინაში ერთეულებზე ლაპარაკი ამ დაავადებასთან დაკავშირებით და ცოტა არ იყოს გვეშინია, ნამდვილად გვეშინია, მაგრამ ღვთისხალობით მხოლოდ ღმერთის იმედი გვაქვს, ყველაფერი კარგად იქნება. თემო, როცა ამბობთ გვეშინია, რას გულისხმობთ? გეშინიათ, რომ ოპერაციას დააგვიანებთ, იმიტომ რომ როგორც მე ვიცი, ოპერაციის შემდეგ თითქმის არ არსებობს ცუდი შედეგი კი არ არსებობს უბედური შემთხვევები და არ არსებობს ის რისი გაგონებაც არ გვინდა არც ერთს. ვიცით რა, ოპერაციამდე არის საუბარი, ოპერაციამდე უნდა პეტის სკანირება უნდა, რომელმაც უნდა გამოიკვლიოს ეს პანკრეასის ჯირკვალი კონკრეტულად რა მდგომარეობაშია და იქ გამოჩდება ცოცხალი და მკვდარი უჯრედები რა და ექვემდებარება თუ არა ოპერაციას და თუ არ ექვემდებარება ძალიან ცუდი ვარიანტია და არ ვიცი საშინელი ვარიანტია თუ არ ექვემდებარება ოპერაცია. თუ ოპერაციას ექვემდებარება საუკეთესო ვარიანტია. თემო, როდის გაკეთდება ეს სკანირება? პეტის სკანირებაზე მუშაობენ, აქ მუშაობენ ამჟამად, რომ ჩამოყალიბდება ბავშვის მდგომარეობა, ცოტა უნდა დაურეგულირონ ეს შაქრის ნორმა ორგანიზმში, ამ რაღაც ძლიერი წამლები ცოტა სხვა დაარეგულირებენ, განსაკუთრებული აპარატია რაღაც და შეუშვებენ იმ აპარატში და გადაიღებენ და ეგ ბავშვის ორგანიზმის სიძლიერეზეა დამოკიდებული, როგორ თუნდაც წამიერად რამდენიმე წუთით რომ დაარეგულიროს შაქრის მდგომარეობა. ეხლა ხო მუდმივ გლუკოზაზეა შეერთებული კვებაზე, ანუ გლუკოზის კვებაზეა მუდმივად შეერთებული და რამდენიმე წუთით თუ გახდება დასავშვები რომ ჩავხსნათ, გადავუღებთ და შევიტყობთ მერე საბამისად როგორ უნდა მოიქცეთ და ოპერაცია დასაშვები იქნება თუ არა. მესმის.
მესმის, რასაც გულისხმობთ. ლია, ქავტონ ლია, დაგიმშვიდობებით მე თქვენ. გეტყვით უღრმეს მადლობას მომბრძანებისთვის. დიდი დიდი მადლობა თქვენად. რას ამბობთ? იმიტომ რომ მე მინდა რომ ახლა თქვენთანაც შევაჯამოთ დღევანდელი მარათონი, მაყურებელს ალბათ აინტერესებს რამდენია ეთერში და ბოლოს მე დაგითმობთ თქვენ ეთერს მადლობისათქმელად, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვდით დღეს 30000 ლარს და ბოლო მონაცემებით ანგარიშზე არის 61500 ლარი. ეჭვიც არ მეპარებოდა ამაში, ეჭვიც არ მეპარებოდა რომ ასე იქნებოდა და დღეს მარიამი წაიღებდა ამ ეთერიდან ორჯერ მეც, ვიდრე თქვენ ეს გჭირდებოდა და უღრმესი მადლობა ჩემს მაყურებელს, ჯადოქარ მაყურებელს, რომელსაც თხოვეთ 30000 ლარი და ანგარიშზე თქვენ გაქვთ 61000-62000 ლარი. უკვე 62000 ლარი მიყვარხართ, მე მაქვს თქვენი იმედი ყოველ დღე. ყოველ წუთს და ყოველ წამს და ყოველთვის როდესაც ვიტყვი რომ მარათონიან დაგჭირდება კონკრეტული თანხა, მე ზუსტად ვიცი რომ ეს კონკრეტული თანხა შეგროვდება. თემურ, თეონა, მე გთხოვთ რომ აყურებოს თქვენს მადლობა გადაუხადოთ და შემდეგ უკვე დავასრულებთ ეთერს. აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა იტოდაიცე კალბატონ ანუკა პირადად თქვენ, ძალიან დიდი მადლობა თქვენს გუნდს, ძალიან დიდი მადლობა მთავარს და ყველა იმ ადამიანს, ვინც თითოლარი, თითო თეთრი შემოიტანა მარიამის ჯანმრთელობის გამუნჯობესებაში რა. უღრმესი მადლობა ყველას. თეონა გისმენთ. ანარიკა, ნანუკა, გაოცებული ვარ, აი არ ვიცი როგორ სიტყვებით ვერ გადმოვცევ იმდენად გახარებული ვარ და მადლობას მოგახსენებთ, აი თითოლარიც კი ვინც ჩარიცხა და პირველ რიგში ნანუკა მადლობა შენ რომ აი ასეთას აკეთებ, მინდა რომ იცოდე რომ ერთადერთი იმედი იყავი შენ, როცა ვიფიქრე რომ რამე შველებოდა თანხას თუ ვერ შევაგროვებდი და აი ჩემს ფიქრში იყავი ერთადერთი იმედი რომ რატომღაც თვის მწამდა რომ დამეხმარებოდი და მე არ ვიცი აი საოცარი ადამიანი ხარ და თქვენთან ერთად არ ვიცი სიყვარულს მადლობას გადავუხდი იმდენად და ემოციები თქვენ გადმოვცემ. ძალიან დიდი მადლობა თეონა, თემურ, გისურვებ ძალას, რომ ამ ყველაფერს გაუმკლავდეთ და მე მომწონს თქვენი შემართება, მე მომწონს თქვენი დამოკიდებულებები და მე მინდა რომ ასე გააგრძელო და მე ვარ დარწმუნებული რომ ყველაფერი კარგად იქნება და მე ვეთქვი ჩემს მაყურებელს რომ რასაც ეღანო ამოვდი ზუსტად ეს თქვა თეონამ, როდესაც თეონას და სხვა თეონებს და სხვა დედებს აქვთ ჩემი იმედი მაყურებლებო, ეს ნიშნავს იმას რომ აქვთ თქვენი იმედი. იმიტომ რომ ამ ეთერში სასწაულებს მე არა, ამ ეთერში სასწაულებს თქვენ ახდენთ და ყველა ადამიანის სიცოცხლე, იცოდეთ რომ თქვენი გადარჩენილია, თქვენი იმ ერთი ლარით, რომელსაც მარათონის დროს თქვენ რიცხავთ ნანუკას ფონდის ანგარიშსა და კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, ჩვენ გვინდოდა 30000 ლარი დღეს მარიამისთვის და ანგარიშზე არის 62000 ლარი, რომელსაც ოჯახი ხვალმე მიიღებს. მადლობა, მიყვარხართ და იცოდეთ რომ ძალა ერთობაში ამის დასტურია ეს მარათონი. მადლობა ძალიან დიდი. ბიჭებო, მადლობა.